got to go today. ადამიანის უფლებების დაცვის ძეგლი არის და სიმბოლური არის ეს გამოფენა, იმიტომ რომ აქ ასახულია ყველა ის უბედურება და ის არა ადამიანური სახელი, რაც ხდებოდა ჩოხატაში იმ პერიოდში. Და რა ძმე იმედი მაქვს, რომ უამრავი ადამიანი მოვა ხოლმე და იმის იმედი მაქვს ყველა პირველ რიგში, რომ არადროს აღარ განმარტება ჩვენ ქვეყანაში უდავსი. ამ ფოტოების გამოფენით კიდევ ერთხელ გაიხსენებს მოსახლეობა, გაიხსენებს თვითონ მონაწილე ხალხიც იმ დღეებს და ჩვენი სურვილი არის, რომ ესეთი დღეები მეტი აღარ გამეორდეს საქართველოს და საქართველოს ქვეყნის ისტორიაში. დღეს არის ასეთი დღე, ადამიანის უფლებათა დაცვის დღე და დღევანდელმა პარლამენტარებმა, რომელშიც პრინციპში ის ზუსტად ის ხელისუფლებაც შედის ნაწილობრივ უმცირესობას ქვეყნის, რომელმაც ზუსტად ეს ამბები მოაწყო, უნდა ნახო. ეს ფოტო გამოფენა, მაგრამ ესთეტიკურ სიამოვნებას პირდაპირ გეტყვით, არავის არ მიანიჭებს და ვერავის ვერ მიანიჭებს. საგალე მართლა შემაწუნებელი კადრები ჩვენი წარსული რეალობის და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს მხოლოდ კადრებად დარჩება და მომავალში რეალობაში აღარ გამოდის. დღევანდელი გამოფენა არის დემონსტრირება იმისა, რომ ქართული სახელმწიფო ჯერ კიდევ ვერ შედგა. თუმცა ქვეყანაში, სახელმწიფოში, სადაც ასეთი ამბები ხდება, მას არ შეიძლება ეწოდოს ცივილიზებული თანამედროვე სახელმწიფო და ჩვენ ყველას ძალიან ბევრი გვაქვს გასაკეთებელი იმისთვის, რომ ჩვენი სამშობლო ჩვენს სახელმწიფოდ ვაქციოთ. აღარ მეგონა, რომ 7 ნოემბერი გამეორდებოდა ჩვენს ქვეყანაში, იმიტომ რომ ვწვიდი, რომ ყველა სათანადო დასვლა და გაკვეთილი გამოვიტანე ქართველი, მაგრამ მე იყო 26 მაისი. ეს იმაზე მიანიშნებს, რომ ძალიან დიდი ძალისხმევაა საჭირო იმისთვის, რომ ხვალს გავსილამ აღარ გამეორდოს. ამიტომ ჩვენი საქართველოს პარლამენტის მთავარი ამოცანა იქნება არა მხოლოდ ამ ფაქტების გამოძიება, სიმართლის დადგენა, დამნაშავეების დასჯა, არამედ ისეთი სისტემის უზრუნველყოფა, ისეთი დემოკრატიული ინსტიტუტების ჩამოყალიბება, რომლებიც ვეღარ მისცემენ ვერავის საშუალებას, რომ მსგავსი რამ გამოეყენებინათ ქვეყანაში.